Გავბრუნდით ეთერში ინსტრუმენტებს ნელ-ნელა გავეცანით, გავიგეთ ბევრი ახალი რამ და თურმე სად ყოფილვართ საერთოდ და როგორ საინტერესო და საჭირო ინფორმაცია მივიღეთ რომელსაც და მომზადების დროც მოვიდა, ხო? კიდევ ერთხელ დაჭრის ჩვენი ფრანჩესკო ჯადოსნურად ხავს, ცოტა წარმოუდგენლად ჩვენთვის. და რაც თავარია, ჭრით ხავს იმისთვის, რომ მოვამზადოთ ჩვენი კალმახი, ხო, რომელიც გავასუფთავეთ გადაცემის წინა ნაწილში და თქვენს გასწავლეთ, როგორ შეგიძლიათ მარტივად პეპლისებურად. პეპელად, ნამდვილად ასე. ამისთვის სხვა ინგრედიენტები რომ ჩამოვთვალოთ ამ კერძისთვის, გვჭირდება ხახვი, ჯონ და მეხმარე. So we are using for the trout onions. So for the trout, I'm going to be cooking trout with jonjoli, lemon, butter. გვიქნება კალმახი, გაკეთებული ლიმონით, каракит და ყვავილიანი კომბოსტი. Yeah, to cut cauliflower, you just cut them in half, and then you can use your hand. ყვავილიანი კომბოსტო ჯობია რომ აი დაჭრი შუაში და დანარჩენი ჰელით რო აცალოთ. It's very easy. You just like separate it by hand and then yeah, you just მამაში მაინც გამოვდგეთ მაკო. It's a floret, it's a floret. როგორც ყვავილიანი იყოს, რა. კარგი. And then to chop onions, most people are having a hard time chopping onions. First დაჭრა ყველას უჩერს. First they're scared of like crying. ყველას ეშინია რომ იტირებიან. But the key is like if your knife is very dull, მაგრამ თუ დანა არ არის გალესილი, you're more likely to get this მეტი into the ჩანსი cell გექნება structure რომ of the onion, and then it releases აი სვენი გამოდის და მე თვალიდან სრემლები მოდის და გალესილი დანით ეს პრობლემა არ არის. მე მეკონდა იმით გალესილი დანით იმიტომ რომ ძალიან სწრაფად უფრო I thought you wanted the knife sharp to go fast. Well, I mean to go fast, also you're not breaking down shells. თავარი არის რომ არ ანგრევთ ხახვის სტრუქტურა, როცა გალესილი არის. და რო ინგრევა ჩვეულებრივი ცუდი დანით გამოდის და ეს სრემლები მოდის. მე ვიცი, ჩემი ხერხი გასწავლო ფრანჩესკო. Okay. აი, ფრანჩესკოს ასწავლით. სამაზე ვამბობდი. აჰა, თავზე. სანამ დაჭრი თან გადამითარგმნო, ეს ჩაიდო პირში. But there's an old method here that before you start cutting, you have to put the onion skin in your mouth. And then it doesn't hurt you. Oh, well, two techniques. Two techniques is you can keep them in the fridge cold. And it calms down the cellular structures of the onion because the onions kind of react to the cold because all living things like plants react to cold. როგორც ყველა მცენარე და CV2 იქნება, მაშინ ახლობად არის ეს სრემლიანის რეაქცია. და ორი ფერის ხახვი რატო გამოვიყენეთ, მე ეს მაინტერესებს. Why are we using two different colors of onions? I'm going to make a sauce for the steak. Sauce ვაკეთებ steak-ის. It's called chimichurri. It's like an Argentine sauce. So the recipe is just basically very basic. So you get some red onions. Siteli ხახვი And I არის do chimichurri-ისთვის two types of აუცილებელი. onions because I like the versatility of the flavor because red onions is just slightly sweet and then this is more oniony. Siteli ხახვი საერთოდ უფრო კბილია. And then because it's diapazoni რო სხვადასხვანაირი ხახვი იყოს. So you just chop them coarsely, like აი ესე უხეშად ჭრი. Like most home cooks can do this. You just chop an onion, chop some garlic, chop some parsley. აი ხახვის ნიორის დაჭრა არის კიდე ერთ-ერთი რთული ამოცანა, იმიტომ რომ გაგიცვლი ადგილს კიდე ცოტა შორს. Get the thermometer. აბა რა ხდება 10 და შენთან საკო. დაბარდა ტემპერატურა. ამიგდეს. ნიორი. აი ხახვი დავასრულოთ და ნიორიც აქ არის. ნიორის დაჭრაც ისეთ ცოტა ბევრ კითხვის ნიშანს. Cutting garlic is also a big question. Yeah, cutting garlic is also that, and then it's but garlic you're less likely to cry on the garlic. Niyori kolshim kolshi ar კვატილებს, მაგრამ შემდეგ ხელზე რჩება სუნი რომ გადადის დაბანის მიუხედავად. In Italy, whenever they eat something garlicky, after they use parsley. And in Georgia is also a culture of like eating parsley. ქართველები ხო არის კულტურა რომ აი მაგიდეს იტევს სვანელები. But in Italy they always serve these after a garlicky meal. აი ყოველთვის ნივრიანი საჭმლის შემდეგ მე უკვე ხოში მომართავ
იყავენ იტალიაში. აჰა, გასაგებია. მე ასევე გახსოვს, ნუ შენც ასე არაკეთებ ხოლმე არჭრი ნიორს. ხო, ჭყლეთ რაღაცნაირად, ხო? ხო, ნუ გაჩნიერისთვის გინდა. აბა ნახო ფრანჩესკო როგორ ხო, ეხლა ამ საუბრს აი ახლა როგორი დაჭერილი So ნიორი. what we're going to cook is we're going to cook the trout first. So what we're going to do is salt and pepper in the trout. აი მარილი გვენდა შავი ფიფილი. ჩვენ მანამდე და მაყურებელს იქამდე ლიმნის ცედრა მოვაყარეთ. მართალი ხარ, ნუც. და როგორ გავასუფთავეთ და პეპელად როგორ ვაქციეთ ეს ნახა მაყურებელმა. We're going to put a little bit of flour. სოთა ფქვილი. ხო, ეს ფქვილი რისთვის? Why? Yeah, we're doing flour is just to so that it gives it a little bit more crispiness. აი სოთა რო ხრაში უნახა. Yeah. კარგია. And then also with the skin, you know, like it's really nice. And then the best way to get crispy skin is to put to put salt on the skin. And then leave it alone for a little bit. The salt brings out the moisture from the skin and the skin. Okay. The oil, we're gonna fry this now. So the whole olive oil. Yeah, the whole idea of this is like home cooking. It's not stressful. If you're gonna cook meat there, you can also cook the potatoes there. If you're gonna cook fish here, after you cook the fish, put your garnishes there. So თევზი, მერი შეიძლება აი გარნიერი რასაც აფერებ. ამავე ტაფაში, ხო? ამავე ტაფაში. Now if you ask a question, if you cook the fish, should you do flesh side down first, cooking, or skin side down? როცა თევზს შეცვავ, ხორცის მხარეზე ჯერ უნდა დადე თუ ქანის მხარეზე. But you know, in professional cooking, you usually just put skin side down first. აი პროფესიონალები ყოველთვის ქანის მხარეზე ჯერ. Why? Because the skin gets a lot crispier that way. ამიტომ ქანი უფრო ხრაშუნი მაშინ ხდება, უფრო დიდი დროს შეიძლება. Because if you cook it flesh side down, თუ ხორცის and მხარე then turn it the other way, the oil will get seep into the და skin. მერი დააბრუნა, მერი ზეთი ყველაფერი შედის თვითონ ქანში. გასაგებია. ანუ ჯერ we're going to do some green onions. აი ცოტა მსვანი ხახვიც გვინდა. Okay. Take the top. აი თავი უნდა მოვაშოროთ. And then we're just going to slice it ხატავას off. სწრაფად ნახე. აი ვიცოდი რა. და მოგვარვაჩვენო ფრანჩესკოს მე როგორ ინგრედიენტებს ჩამოვთვლი მაყურებლისთვის, კალმახისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენეთ 2 კალმახი, რომელიც გავასუფთავეთ, ესე იგი გავჭერით და ფილირება გავაკეთეთ პეპლისებურად. დაგჭირდება ოხრახუში უკვე соусისთვის ხახვი და ნიორი, რომელსაც ჩიმიჩური соуსი ეწოდება. დაგჭირდება კიდევ მწვანე ხახვი, წითელი და თეთრი ხახვი, ყვავილოვანი კომბოსტო დაახლოებით 300 გრამი და ხო, ბოდიშ. და კიდე კალმახისთვის რა დავჭირდა? ლიმონი. ლიმონის სიდრე. კითხე ჯონ, სწორად აკეთებს ხო მაკო? Am I doing a good job? Yeah. და ეხლა Doing a good job. აი უკვე შეაქო და უნდა რომ ეს შექება მეორე დლიერ. Those are fine dining slices. It's not casual anymore. შენ მუშაობ უკვე როგორც პროფესიონალი. ჩვენ გვენდა რომ ყოველდღე ორი დია სახლი როგორ უნდა გააკეთოს. ამასობაში ჩვენი თევზი არის ტაფაზე და როგორც უკვე თქვით, კანით ტაფის ზედაპირზე, სურნელი უკვე მოდის. აქ გვაქვს ფრანჩესკომ დაჭრა ხახვი, წითელი და თეთრი, რამე არ გამომჩეს. მწვანე ხახვი წვრილად, მაკო ამზადებს პარალელურად ყვავილოვან კომბოსტად, ესე ტეხავ ხო, წვრილად მარტივად. დიდია ვჭრით და მე ვაცალკებ. შემდეგ ეტაპი რა არის? So this sauce is traditionally used for steak. ჩერემში სოსი არის ერთად სტეიკისთვის, it's Argentinian. In Argentina, you know, but all the ingredients are here in Georgia. მაგრამ ყველა ინგრედიენტი რაც ჭირდება აქვე იშოვება მარტივად. But in Argentina they use olive oil, but today we're going to use sunflower oil. აი არგენტინაში იქნებენ ზეითუნის ზეთში, მაგრამ ჩვენ ქახური ზეთი უნდა მოვიქნათ. არგენტინა და სოფლიოში ცნობილი ინგრედიენტები გასაგებია, მაგრამ ჯონჯოლი როდის ჩაერთვება საქმეში ერთი სული მაქვს. I love jonjoli and I understand the Argentinian sauce, but what are you going to use the jonjoli for? ჩემი უცხოელი მეგობარი, ვინც ჩამოსულა, ყველას უყვირს ეს ჯონჯოლი რა არის და მიდიან անջელინა ჯოლიზე მერე. I'm going to use the jonjoli for the trout. So we're gonna make like a trout with jonjoli lemon butter. So კალმახი იქნება ლიმონით, ქარაკით და jonjolით. Kind of in exchange with capers, right? Yeah, absolutely. ეს იგივე კერძი სხვაგან შეიძლება და კაპერები გააკეთოს, მაგრამ
ჯონჯოლი მკაფსი ესეთი გემოაქვს და შეიძლება შეცვლო. რომ ჯონჯოლი უხდება ყველაფერს, ხო? მე ვგიჟდები რა ვქნა, აი ჯონჯოლი კი. იცი ჩვენ რაც ვაკეთებ რესტორანში, აი ჯონჯოლის ფრიტირები. აი ქვერჩი და ქვილში შემსვარი და მაცონი სოსთან ერთად. და ცხელი როცა არის ჯონჯოლი, ქირი უფრო არომატიული არის. ცხელი არასდროს არ გამიშინჯავს და if you heat up fermented vegetables, it releases even more aroma. მაკოს შენგან ვერ გამოვიყვანთ მეჭვი. We're going to put garlic. აბა ნიორი აი ნიორზე არ ვისაუბრია და ახლა you can either chop the garlic. So the easiest way, if you're going to chop the garlic anyways, just use the palm of your hand. აი ჰელის გული ესე. რა მარტივია. That's it, done, and then peel it. მაგას ცოტა ძალა ჭირდება. But if you want to slice it off, you need strength for that. no, you don't really need it. აბა Here, ცადი. try. ცადი. აბა არა მე შეიძლება. არ უნდა ძალა? You don't need to be a superwoman. superwoman. No, this way. Yeah. Watch the knife. So like this. არ მოიტეხო ხელი გთხოვ. Okay, go. ესე? Yeah. და დავარტყა პირდაპირ. აბა როგორ. It's another therapy for you. In case you're having a fight with at home or something. აი ეს ის დაგეხმარებს რა, აი თუ ჩუბი გეკნება სახში. ისე იმ თემასთან მივდივარ. შეგვიძლია თერაპია და იქიდან გაუშვიეს არა პოზიტიური ენერგია. ცოტა ჩალურჯებული ხელი რა მიყვა. So now we got while this thing is Chef, we cooking, have 10 minutes. we're also going to cook the steak, put a little bit of oil. So with the steak, it's like სტეიკის ვისოთა ზეთი გვინდა. never cook the steak when it's cold. You know, it always has to be room temperature, otherwise they will overcook because the inside is cold and the outside is going to cook first. გასაგებია. სტეიკისთვის cold-თვის უნდა ფრთხილად იქავი, ამიტომ შიგნით გრილა და გარეთან უკვე სხელდება. არ უნდა ზედმეტად შეცვა. Cauliflower. იცი რა, ჩვენ ვისაუბრებთ როგორ უნდა გავარჩიოთ უკვე როდის არის შემწვარი და როდის არა. კიდე ერთხელ რომ გავუმეოროთ ჩვენ მაყურებელს, საკუთარი ხელი დაგეხმარება თამაში. ხო სწორად დავიმახსოვრე ჯონ შენ შემისწორე თუ რამეა, როცა მივიღებთ ნეკათიძე, ამ შემთხვევაში იქნება მაგარი და ეს ნიშნავს რომ მზად არის. We need a test like this. How rare or well done the steak is. Yeah. So it well done. Without is rare. Araperi is very rare. And then the first finger is the other one, yeah. That's medium rare. მედიუმია, როცა მივადებ ცერათით საჩვენებელთით, ამ შემთხვევაში ნახავთ თქვენ თვითონაც და თუ აი ესეთი სირბილის არის ხორცი, ამ შემთხვევაში საშუალოდ შემწვარია, და შემდეგ უკვე And that's medium. ეს არის მედიუმი. და medium well. And then the last this medium well, and then the last one don't serve it. ეს არის არ უნდა მიიტანა რა, ზედმეტად გამოსვარ. გასაგებია, როცა უკვე ძალიან It's well done, but you know. But Georgians like well done meat. What do you think about that? So if you like well done, ძველები აქვს პრეტენზია რომ ქართველები ზედმეტად წვავენ სვადს, ხორცს, კლავენ. მე დასაღეჭადაც რომ რთულია ხოლმე. ნახავს გამომშრალი როა the thing with the well done meat is like you lose a lot of juices. აი სვენი იკარგება რა. აი როცა ზედმეტად შეცვა ხორცს, უკვე სვენი იკარგება, აი უფრო შრალი ხდება. და ნაკლებად გემოვარეს. მე როგორც ხვდები ფრანჩესკო, ჩვენ მეორე კერძსაც პარალელურად ვამზადებთ, ხომ რომ დროში ჩავეტიოთ და მაყურებელი რომ წამოგყვეს. მოდი ვუთხრეთ საქონლის ხორცისთვის რეები გავაკეთეთ. ნუ შენს დამეხმარე. ეხლავე. რა ლამაზი ფერი აქვს საქონლის ხორცს. საქონლის ხორცი მარტო ზეთი იქონა, მარილი, შავი ფიფილი და ხო და ტაფაზე ჩვეულებრივად დავდებ. And then we're going to do this like butterfly. So we're going to cook the trout. თევზი უკვე მზად არის. თევზი მზად არის. We'll just put it right on the top. ახლა უბრალოდ სერვირება უნდა გავაკეთო. We're going to serve it with cauliflower. So ჩაირთვება საქმეში. პავლენი კომპოსტოც იქნება გარნიერი თევზისთვის. და როგორც ფრანჩესკომ თქვა რომ იმავე ტაფაზე შეგიძლიათ ამ გემოს კარგად მიიღებს თევზისაც და ზეთისაც. ამიტომ თევზისადაც იყო იმავე ტაფაზე ჩავყარეთ. We're just going to put jonjoli with this as well. აი ჯონჯოლის მანვე დავამატო პავლენი კომპოსტოში. აბასადარია აი So this is going to have the flavor of the trout. ამიტომ ეს პავლენი კომპოსტი უკვე კალმახის სუნი მიიღებს. შევალთ, ეხლა ქარაკი უნდა დავამატოთ. და მე ჯონჯოლსაც. ჯონჯოლიც უნდა დავამატოთ, ესეც. ალბათ ჯონჯოლს უფრო ნაკლები დრო ჭირდება და ცოტა მოგვიანებით და. And the jonjoli should be added later, yeah? Yeah, jonjoli. We'll add it as soon as the butter heats up. აი რაც კი ქარაკი დაბნეს, მაშინ უკვე ჯონჯოლი ვამატებთ. Jonjoli has a very similar flavor as capers. აი ჯონჯოლი ძალიან ქავს დასალეთის კაფერები.
გემოვით. ჯონჯოლი წვრილად დავჭერით და ჯონჯოლით ცოტა მოგვიანებით შევურიეთ უკვე ტაფაზე. ტაფაზე არის ყველოვანი კომბოსტო როგორც ნახეთ და კარაქი მცირე რაოდენობით. პარალელურად არ დაგვაწყოს რომ საქონლის ხორცი გვაქვს ტაფაზე. ნახე, პირდაპირ ხელით ატრიალებს. და ტრამვების არ ეშინიათ ამ პროფესიაში. ეს ან ნიშნავანი რომ ჯონჯოლი უნდა ჩაცნილად სარამ ყვავლი არის გაშლილი. აი როცა გაშლილი არის, უფრო დაბალი ხარისხი არის. გასაგებია. ამ ესობაში უნდა გითხრათ, რომ ესე იგი ჩვენ ამ ტაფაზე ვაკეთებთ გარნირს კალმახისთვის, როგორც ვთქვით, ყვავილოვან კომბოსტოს და ჯონჯოლს და უკვე გრილის ტაფაზე, სადაც იწვება ჩვენი სტეიკი, წინასწარ ცოტა მოხარშული კარტოფილი, რომელიც კუბებას დავჭირეთ. კი, დავყარეთ გრილის ტაფაზე და ამ ჯამში ფრანჩესკო ამზადებს უკვე ჩიმიჩურის соуს, რომელიც ვთქვით, რომ არგენტინული ძალიან ცნობილი და გემრიელი соуსია. ჩერენში соуსია, ორეგანო. See all these ingredients you can find in the market. So I put red wine vinegar. ეს არის სითელი ღვინის And მარი then sunflower oil. და კახური ზეთი. And then some salt. Yeah. ამ ჯამში ესე იგი მოდი უნდა ვთქვათ შიგთავსი რაც არის ხო ფრანჩესკო ისე სწრაფად მუშაობს რომ ძალიან რთულია მიყვე ხახვი ორი ფერის ნიორი მწვანე ხახვი ოქრახუში ნიორი და ეხა დავამატეთ არა ეს არის და კახური ზეთი კალმახის გარნირში და იმ соуსზე ჩიმიჩურის соуსზე ვლაპარაკობდით კიდევ ერთხელ ჩამოვთქვი რომ მაყურებლისთვის გასაგები იყოს ესე იგი ჩიმიჩურის соуსში არის ორი თავი ხახვი ესე იგი წითელი და თეთრი არის მწვანე ხახვი არის ოქრახუში ასევე არის კახური ზეთი ქართულ ვარიანტში ასე ვთქვათ არის კიდევ ნიორი და ციცაკა და ძმარი და ორეგანო. და ორეგანო რთულია თვალის მიდევნებაც კი, როცა ორ კერძს აკეთებს და თქვენ წარმოიდგინეთ რა რთულია ორივეს ერთად მომზადება და ორი რა არის დარწმუნებული ვარ 10 ერთად ამზადებს ხოლმე და 40 ერთ პაშერი მზადება. ჩვენი საქონლის ხორცი ხომ არის გრილის ტაფაზე პარალელურად კუბიკებად დაჭრილი მოხარშული კარტოფილი მივუდეთ რა დაამატეთ ზეთი და ნახევარ მოხარშული ეს არის ნიშნავანი. ნახევარად მოხარშული ხო? კი ბატონო, ესეც გასათვალისწინებელი. აი როგორ გავიგოთ ეს ვკითხოთ მაშინ ფრანჩესკოს. ნახევრად მოხარშული როდის არის კარტოფილი და კარგად მოხარშული. Francesco, you're asking how do you know that the potatoes are boiled enough and not too much? მე მინახავს ჩანგალს არ ჭოფი. Yeah, you can use this or you can usually take a spoon and then pick it up and then poke it. If it falls apart, I mean it's overcooked. თუ აიღეთ ხელში და დაიშლები მომენტში, ესე იგი ზედმეტად არის. Yeah, as long as it's not falling apart, if you squeeze it and then it resists you and then it doesn't break, that's done. და თუ მიეჩიმე თითს და არ დაიშლება, ეს უკვე ნიშნავს რომ მზად არის. კარგი. ნუცა, აი უკვე თეფშზე გადაგაკ როგორც ვხედავ და მოდი ერთხელ შევახსენოთ კიდე ამ კერძის ინგრედიენტები მაყურებელს. მეორე კერძის ინგრედიენტები არის საქონლის ხორცის რომელიც სტეიკი შევწვით, გვაქვს კარტოფილი რომელიც წინასწარ მოვხარშეთ, აქ არის ორი ცალი კარტოფილი და შემდეგ იმავე ცხიმში, იმავე ტაფაში ეს გარნირი ჩაუშვით. ასევე ჩიმიჩურის соуსი რომელიც თქვით უკვე ჩამოვთვალეთ, წინასწარ გამზადებული და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აქ გამოყენებული არის ესე იგი ორი თავი ხახვი, ეს იყო წითელი ხახვი, თეთრი ხახვი, მწვანე ხახვი, იყო ოქრახუშის კონა, რომელსაც გავაცალეთ ძირები და გამოვიყენეთ ფოთლები. გვაქვს კიდევ კახური ზეთი, წითელი ღვინის ძმარი, ორეგანო, პილპილი, მარილი და ნიორი. ციცაკა. უხეში დაფხვილი სიტელი. დაღერღილი ციცაკა. და უკვე მზად არის ხორცი, აი კალმახის ისე სწრაფად მუშაობს შეფი, რომ ესე იგი ვერ ვასწრებ ჩამოთო. ფრანჩესკო, ბოლო კი რისთვის გჭირდება, რომელი კერძისთვის? აჰა, კალმახის რაღაცა ბოლო შტრიხები. ესეც ფერებისთვის, ეს და ფაქტურისთვის. That. კი ბატონო, ანუ ერთი კერძი უკვე მზად არის, ხო ჯოანი? Trout's finished? Trout's finished, yes. აი, როგორი ლამაზია. We're going to do the steak. ერთმანეთს ლამაზია ორივე. So the steak is like this is kind of like a brunch. I mean, this is a big portion for one person. One big Georgian portion. So we will serve that with a little bit of this chimichurri. So that goes there. And then let's say აი კითხავს რომ სვლა კი არ გაგუნდა გაგვეტეხა ესე. It won't come out, so we're going to do this. ჯიუტი კვერცხია. არა, იცი რა არის? ეს არის წინასწარ უკვე ასე ვთქვათ ნახევრად მომზადებული. This potato has been cooked.
Kartofeli mzad Because a little bit of salt and pepper. Sota. Marili და შავი ფიფილი. ხო ეს გადაგჩვენია რომ შევჭამოთ. კი და უნდა ვთქვა რომ მიუხედავად იმისა რომ ჩემთვის დიდი პორცია არ არსებობს, მაინც ისე გამოიყურება ძალიან დიდი პორციათ ეს ჩემთვისაც კი. არა, Right, voila. Okay, so that's Bravo, Francesco. დაუჯერებლად მოკლე დროში ორი ფანტასტიკური კერძი. მოდი ესე კიდევ ერთხელ Can anyone guess if it's well done? აი, ექსპერიმენტის დროც მოვიდა. მოიცადა ერთი წამი well done იყო. ეს მე მახსოვს. აბა კი. well done არის. Well done? It's well done. არა, medium. Medium-ია. არა? Medium. Medium. რა თქმა უნდა, შეფი ესე მოამზადებდა, Medium rare. Yeah, so medium rare is available. აი ესა. მოდი კიდევ ერთხელ ვთქვათ რა კერძები არის. ესე იგი კალმახი, რომელიც მომამზადეთ ყვავილოვანი კომბოსტოთი და ჯონჯოლით, საქონლის სტეიკი, კარტოფილით და ჩიმიჩურის соусით და ინგრედიენტები კიდევ ერთხელ შეუძლიათ ჩემო მაყურებელმა ნახოს Facebook-ის გვერდზე, თუ რამე გამოგჩა და მე მგონი ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი კერძი გამოვიდა. ძალიან მოდი ტემპერატურა გავსინჯოთ. აბა 43. კარგია, კარგი, მაგრამ ისეთი If you want to try these, like some of these dishes, these are some of the dishes on every changing menus at Le Montrachet. So, what's the sami? იცლება ჩვენი მენიუ და როცა გაგიხარება შეიძლება ბეთლემის ქუჩა 23. დიდი მადლობა ფრანჩესკოს ამდენი სასარგებლო რჩევის მოწამისთვის. შევისვენოთ და დავბრუნდებით ლობიოს მოყვარულება ყურადღებით. გვიყურეთ.